დღეს საქართველოს პრეზიდენტი ჩხოროწყუს ესტუმრა მიხეილ სააკაშვილის რაიონულ ცენტრში სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი მეუღლეში ეძახდა. ქვეყნის პირველმა ეპარქიის წინამძღვართან ერთად ჩხოროწყუში მშენებარე ეკლესია მოინახულა და სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო. მოგვიანებით მიხეილ სააკაშვილი ჩხოროწყუს მოსახლეობას შეხვდა. მათ ახალი სოციალური პროექტების დეტალები, სამომავლო გეგმები და ხელისუფლების ახალი ინიციატივა პირადად გააცნო. სააკაშვილის განცხადებით მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სოციალური სამართლიანობის არსებობა ქვეყანაში და ყველა მოქალაქისთვის ხელმისაწვდომი მაღალი ხარისხის ჯანდაცვა და განათლება. დეტალურად განმარტა ახალი ინიციატივის ფარგლებში დაგეგმილი 1000 ლარიანი ვაუჩერის გამოყენების პრინციპი და სანაცვლო პაკეტით გათვალისწინებული მომსახურების სერვისი. მოსახლეობასთან შეხვედრისას პრეზიდენტმა დასაქმების ახლად შექმნილი სამინისტროს მნიშვნელობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ახალ უწყებას კონკრეტული გეგმები და შესაძლებლობები აქვს მოიძიოს და დაასაქმოს ის მოსახლეობა, რომელსაც დღეს არსებული 6000-მდე ვაკანსიის დასაკავებლად შესაბამისი კვალიფიკაცია აქვს. My card will have this. Can I have this photo? Yeah, absolutely. I would love to. Where is your fiancée? She can't make it today. She has a training tomorrow. This is my host father. This is my host father and my nephew. ყველა ადამიანი საქართველოში იქნება დაზღვეული, ყველა ადამიანი იქნება დაცული, ყველა ადამიანი იქნება გარანტირებული, უნდა იყოს ჯანმრთელი და არაფერი არ მოუვიდეს სახელმწიფო დაუდგება გვერდზე. მეორე, ჩვენ ვაკეთებთ იცით დასაქმების პროგრამებს. და ხშირად კითხულობენ, რა არის ეს დასაქმების პროგრამები? აი დღეს მაგალითად დავიცეთ ორი ახალი კურორტის მშენებლობა აჭარაში. ხსნით ახალ ბულვარს და ახალ აკვაპარკს არაკლიაში. და შეიძლება ვიღაცა თქვას, ეს ხო ყველაფერი უცხოელებისთვის კეთდება. არა ჩემო მეგობრებო, უცხოელებისთვის არაფერი არ კეთდება. ეს კეთდება პირველ რიგში თითოეული ჩვენგანისთვის. ეს კეთდება იმ ხალხისთვის, ვინც ცხოვრობს ამ კურორტების გარშემო. ეს კეთდება იმ ხალხისთვის, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს დახმარებას იმისათვის, რომ თავისი მეურნეობა აწარმოოს, თავის შვილებს საუკეთესო განათლება მიცეს, თავისი მომავლის გარანტიების შექმნას. დღეს ჩვენი მოწინააღმდეგის ფულით დაფინანსებული ხალხი გამოსულია ასპარეზზე გრძელი სიით თუ რა აქვს დასანგრევი. გრძელი სიით თუ რის აშენებაში უნდა ჩვენთვის ხელი შეშლა. მე მინდა ყველას უთხრა და თქვენ გითხრათ. ჩვენ დასანგრევი არაფერი საქართველოში არ აქვს. ჩვენ ჯერ იმდენი გვაქვს ასაშენებელი, რომ ყველას მინდა მოუწოდო, რომ ფეხებში ნუ გაგუბრანდებიან, ხელს თუ შეგვისმიან და ჩვენ გავაგრძელებთ აღშენებლობას. ჩვენ გავაგრძელებთ იმას, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, დიდარი, ხელში გამართული, ოპტიმიზმით და ისეთი ქვეყანა, რომელიც კეთილი შური დააქვსებს ყველა ჩვენ კეთილმოსურეს და დღეს დაუყენებს თვალს. ჩვენ აუცილებლად წავალ წინ, ჩვენ ვერავინ ვეღარ დაგვაბრუნებს უკან ვერანაირ განმეორებაში. ის ვინც დღეს დანგრევის ლოზუნგებით გამოდის, ისიც ვიცით თუ რა შეუძლიათ მათ ცხოვრებაში. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ჩვენს არის, ჩვენ ვიცით რა არის სიმართლე. ჩვენ ვიცით რა არის მომავალი. ჩვენ ვიცით რა არის ჩვენი ბავშვებისთვის საუკეთესო და ჩვენ ამას ყველანი ერთად გავაკეთებთ, მინდა გითხრათ ჩემი მეგობრებო. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გეგმები. მათ შორის ჩხოროწყუზე აქ ცხოვრობს წარმოუდგენლად დამსახურებული და კარგი ხალხი. ყველაზე თბილი, მეგობრული, გვერდზე მდგომი, საინტერესო განათლებული ინტელიგენტი ხალხის მეცნიერა და საქართველოს ამიტომ მე ვიცი რომ ჩვენ უნდა მოვვალოთ იმ ხალხს ვინც ხალხი უკვე შესული. ამიტომ
ჩვენ მე წინააღმდეგებს როცა მოვედი აქ დიდხანით თუ გვექნებოდა $100 პენსია. მე დავამთავრებ მომავალ წელს საპრეზიდენტო მეურნეობადა ისე რომ მიუხედავად რომ ომი იყო, კრიზისი იყო, ყველანაირი უბედურება ჩვენ თავზე გადაიარა, საქართველოში იქნება $100 პენსია, როგორც მოგახსენეთ ეს აუცილებლად მოვაქ იდეოლოგიაში. ყველაფერს გავაკეთებ იმისაც, რომ ამ ახალგაზრდობას მაგრა ვასწავლოთ. ხელი გავუმართოთ. საუკეთესო პერსპექტივები გაუჩინოთ და მათ ერთხელაც ამ უნდა დავიწყეთ თუ რა არის გაჭირვება, რა არის ხელმოკლეობა, რა არის უპერსპექტივობა და მართლა წელგამართულ ქვეყანაში წელგამართულად იცხოვრო. მე მინდა რომ ჩვენ ახალგაზრდობას გავუხსნათ გზა ყველა მეტად მათ შორის ამ არჩევნებზე. მე უფეშიოს მე ადრე შევპიტი და დღეს ჩათვალეთ რომ ვაცხადებ ჩვენ ყველანი ერთად დავასრულებთ ჩხოროწყუში ტაძარს. ჩვენ ყველანი ერთად გავხსნით საქართველოს გარანტირებს შენებას და განვითარებას. საქართველოს მთავრობა არასდროს არ ყოფილა ისე ძლიერი როგორც ახლა, მაგრამ ჩვენ ძლიერები ვართ პირველ რიგში. იმის გამო რომ თქვენ ხართ აქ, იმის გამო რომ ჩვენ ერთიანი ვართ, იმის გამო რომ ბევრნი ვართ, იმის გამო რომ მაგრები ვართ, ნიჭიერები ვართ, შრომელები ვართ, გაუტეხელები ვართ,